მოგესალმებით, მე ვარ ზურაბ გაჩიჩილაძე. წარმოგიდგენთ საპრეზენტაციო პროგრამას Sway. თუმცა უფრო მეტი ვიდრე საპრეზენტაციო, უფრო მრავალფუნქციონალური. ამისათვის საჭიროა შევიდეთ ჩვენ იმეილზე, ელექტრონულ ფოსტაზე შესვლა. შემდეგ Office 365-ის ოფციებიდან ვირჩევთ Sway-ს. და new blank sway, ანუ sway-ის ახალი სამუშაო ფურცელი. აი გამოვიდა. აი კურსორი სადაც სიმსივნის შესაძლებლობა გვეძლება აქ დავასათაუროთ ჩვენი პრეზენტაცია. ვინაიდან სპორტის პედაგოგი ვარ, სპორტის თემატიკაზე ავირჩევ პრეზენტაციას და დავარქვი ოლიმპიური თამაშები. ოლიმპიური თამაშები შეგვიძლია შრიფტი გავადიდოთ, ან დავაპატარაოთ. შეგვიძლია მივცეთ დახრილი ფორმა. ან კიდევ შესაძლებლობა გვეძლევა მას მივაბათ ლინკი. აი როგორ ვაკეთებ, ახლა კიდევ გავიმეორებ. მოვნიშნოთ, აი ეს ღილაკი გავააქტიუროთ და გამოვიდა ფანჯერა, სადაც უნდა შევიყვანოთ ჩვენთვის საჭირო ლინკი. დავიხმარ Google-ის საძიებო სისტემას. პირველი თამაშები. ვიკიპედია. და ნიშნავ ლინკს. დავბრუნდი Sway-ში და ჩავაკოპირე. აი ნახეთ. ბექგრაუნდი მაძლევს საშუალებას პრეზენტაციის სათაურს მივცე ფონი. გავააქტიუროთ. აი Sway-ის საძიებო სისტემიდან ონლაინში შემიძლია მოუძებნო ფოტოები. აი სასურველი ფოტო შემიძლია წამოვიღო და ჩავდო და აისახება. ან კიდევ მომნიშნო ეთღილაკი მივცე და გაჩნდება აი აქ. ან კიდევ ერთი ვარიანტი ავირჩიო my device, ანუ ჩემი მოწყობილობებიდან, სადაც მე მაქვს უკვე გამზადებული ფოტო, ნიშნავ და როგორც ხედავთ იტვირთება. ეხლა როგორ დავათვალიერო რას ვაკეთებ? Play ღილაკი. ნახეთ გამოვიდა. აი როგორ მივაბი ლინკი ოლიმპიური თამაშების, სადაც არის ვრცელი ინფორმაცია მოცემული. და როგორ ბრუნდებით Sway-ის სამუშაო ფურცელზე? Edit Storyline. Design და Styles მაძლევს საშუალებას პრეზენტაცია წარმოვადგინო ან ვერტიკალური ფორმით, ან ჰორიზონტალურად, ან სლაიდით. ბრუნდები ისევ სამუშაო ფურცელზე. ეხლა მინდა ავტვირთო ფოტოები. Media, Image. აქაც შემიძლია გამოვიყენო საძიებო სისტემა და ჩავსვა ფოტოები, ან ავირჩიო ჩემი მოწყობილობებიდან. ამ შემთხვევაში წავირჩევ, ვინაიდან სად მაქვს. პირველ რიგში მინდა დავალაგო სამტრის ოლიმპიადის თამაშები. ახლა მინდა ფოტოებს მივცე ფუნქცია, თუ როგორ დავალაგო და როგორ გამომიჩნდეს ის ჩემი პრეზენტაციის წარდგენის დროს. რას ვაკეთებ? ნიშნავ სათითაოდ
ნიშნავს ათეულს და აძლევ დაჯგუფებას. აი, მოცემულია სხვადასხვა სახეობა. აქედან ვირჩევს ტაქს. ამის შემდეგ ხედავ როგორ იწყობა პრეზენტაცია. აი, დაალაგდა ჩემი ატვირთული ფოტოები. შემდეგ დავრუნდი ისევ საუშაო ფურცელზე და მინდა გაჩვენოთ შემდეგი ვარიანტი, თუ როგორ შეიძლება სტაქის გააქტიურება. ახალი ფურცლის გამოძახების დროს ავირჩევ გავააქტიურებ სტაქის ღილაკს. შემდეგ მომნიშნავ ფოტოებს, რომლებიც გამზადებული მაქვს აი აქ ჩასადებად. წამოვიღე და ჩავდები. როგორც ხედავთ, იტვირთება. ისევ გადავხედოთ. აი, უკვე განლაგდა ზაფხულის ოლიმპიადის თამაში. ახლა როგორ ავტვირთოთ ვიდეო? ვიძახებ ახალ ფურცელს, ვააქტიურებ მედიას და ვააქტიურებ ვიდეო ღილაკს. შემიძლია ვიდეო ატვირთო როგორც კომპიუტერიდან, აგრეთვე YouTube-დან. აი, ნახოთ. აუჩიოთ ერთ-ერთ მაგალითს საქართველოს დელეგაციას ზამთრის ოლიმპიური თამაშების გახსნაზე. მოუნიშნე და გავააქტიურე ედღილაკი. გადავხედოთ. აი, ჩაისვა ვიდეოც. ჯორჯი. აგრეთვე შეგვიძლია ავტვირთოთ მუსიკაც. ისევ ვიძახებ ახალ ფურცელს, მედია ღილაკი გავააქტიურებთ და აუდიო. ამ შემთხვევაში უნდა ავტვირთოთ ჩვენი მოწყობილობებიდან, ანუ კომპიუტერიდან. სადაც მე უკვე მზად მაქვს აუდიო ფაილი MP3 ფორმატის. ვაწკაპებ და იტვირთება. აბა, გადავხედოთ პრეზენტაციას. ოლიმპიური თამაშები და ვაწყობა და გამომიტანა ინფორმაცია. ფოტოები სტატის ფორმატში. ვიდეო და იტვირთება ხმაც. შეაღილაკი საშუალებას გვაძლევს გავაზიაროთ პრეზენტაცია როგორც Outlook-ის მეშვეობით, აგრეთვე Facebook-ის მეშვეობით მეგობრებთან და კოლეგებთან. დღეისათვის სულ ეს იყო. მადლობთ ყურადღებისათვის.